და ბოლოს ეს არის ჩემი ბოლო მიმართვა მაყურებლისადმი როგორც კურიერის წამყვანს. დღეს მე 25 წლიან სატელევიზიო კარიერას ვასრულებ, თუმცა თქვენთან ურთიერთობას უკვე არა ეკრანიდან, არამედ უშუალო ურთიერთობით განვაგრძობ. ჩვენ ამიერიდან სატელევიზიო ეკრანი აღარ გავყოფს. მე მივიღე გადაწყვეტილება და მივდივარ პოლიტიკაში. როგორც ჟურნალისტი, მთელი ამ წლების განმავლობაში მე თქვენი ყოველდღიური სტუმარი ვიყავი და გაწვდით ინფორმაციას ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ. თუმცა ახლა ვთვლი, რომ დადგა დრო, როდესაც თავად უნდა გავხდე პოლიტიკური პროცესების აქტიური მონაწილე და ჩემი წვლილი შევიტანო იმ ბრძოლაში, რომელიც ქვეყანაში ტოტალურ განუკითხაობას და ერთი კაცის მმართველობას დაასრულებს. ბრძოლის გამოცდილება კი ნამდვილად მაქვს. გავიარე ძალიან საინტერესო წლები როგორც ჟურნალისტმა და ამავე დროს შევიძინე უზარმაზარი გამოცდილება თუ როგორ უნდა ებრძოლო უსამართლობას. მე რუსთავი ორის გუნდთან და თქვენთან ერთად ერთხელ უკვე გავიმარჯვე ამ ხელისუფლებასთან სრულიად უთანასწორო ბრძოლაში. თუმცა ქვეყანას ჯერ მთავარი ბრძოლა წინ აქვს და მე ვაპირებ თქვენთან ერთად და თქვენი სახელით შევიდე ამ ბრძოლაში და კიდევ ერთხელ გავიმარჯვო. და ამჯერად თბილისის მერის არჩევნებში დავამარცხო ივანიშვილის კორუმპირებული და ანტიდემოკრატიული რეჟიმი. ბოლოს მე მინდა მადლობა უთხრა ყველა რუსთავი ორელს იმ წლებისთვის, რომლებიც მე აქ გავატარე და დარწმუნებული ვარ, ეს ტელევიზია კიდევ უფრო წარმატებული იქნება, რადგან აქ ყველაზე მებრძოლი და რაც თავარია პროფესიონალი გუნდი მუშაობს. და რა თქმა უნდა, უდიდესი მადლობა თქვენ მაყურებელს, რომლის თანადგომასაც მთელი ამ წლების განმავლობაში ვგრძნობდი. მე თქვენთვის მუშაობდი როგორც ჟურნალისტი და თქვენ სამსახურში ვიქნები მომავალშიც პოლიტიკაში. სიმართლე რომ თქვა, მოულოდნელი ეს განცხადება ჩემთვის ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ამის განცდა იმაზე უფრო მძიმე აღმოჩნდა, ვიდრე მეკონა. 11 წელია მე და შენ გვერდ-გვერდ ვხედავთ და მიყვავს ქვეყნის მთავარი საინფორმაციო გადაცემა მიჭირს კურიერის და რუსთავი ორის უშენოდ წარმოდგენა, მაგრამ მესმის რომ მოვიდა დრო, გააკეთო რაღაც სხვა და შესაძლოა კიდევ უფრო მნიშვნელოვანი. წარმატებებს გისურვებ შენი ქალაქის, საყვარელი ქალაქის მერად გახდომაში. ნამდვილად მგონია რომ ყველა ის თვისება გაქვს, რომელიც ქალაქის ხელმძღვანელს უნდა კონდეს. ჩვენს მაყურებელს კი მოუწოდებ მხარი დაგიჭირონ ამ საქმეში. მადლობა ყველაფრისთვის, არა მარტო ჩემი, არამედ მთელი ჩვენი გუნდის სახელით ძალიან გვიყვარ ხარ და წარმატებას გისურვებთ, რა თქმა უნდა. პირველად თავს უფლებას მივცემ გითხრა საჯაროდ მადლობა ჩემ ახალ მეწყვილეს ნამდვილად არ ეწყინება თუ ვიტყვი რომ შენ საუკეთესო მეწყვილე ხარ და საუკეთესო მეგობარი და ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ და ვიცი რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. მე ძალიან მიჭირს ამის თქმა, მაგრამ რა ვქნა, უნდა ვთქვა რომ ეს იყო კურიერი 9 საათზე ზაალ უდმაშულთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.